დოკუმენტური კვლევა, ფიზიკური გარემოს კვლევა. ეს არის დოკუმენტი, რომელიც პრინციპში თუ რა თქმა უნდა სახელმწიფო ამ დოკუმენტს გძელი გზა აკიდე, ის უნდა მიიღო საკრებულო და როდესაც საკრებულო მიიღებს, შემდეგ ამისი იმპლემენტაცია და ადმინისტრება უნდა მოხდეს ისე, როგორც ამ დოკუმენტში წერია. თუ ყველაფერი ისე წავიდა, როგორც ამ დოკუმენტში წერია, ჩვენ თითქმის 100% შემიძლია თქვა, რომ არა მარტო ბათუმის ბულვარის კულტურულ მემკვიდრეობას არანაირი საფრთხე აღარ ემუქრება, არამედ ბათუმის ბულვარი გადაიქცევა მრავალფეროვან, ფუნქციურად ძალიან მრავალფეროვან კულტურულ შემეცნებით, ყველასათვის ხელმისაწვდომ თავარ სივრცეთ საქართველოში, რომელიც იქნება, რომელსაც ექნება, როგორ გითხრათ, მომხიბვლელი და ჯანსაღი გარემო იმისთვის, რომ ადამიანმა დაისვენოს. ჩვენ გვინახი არა ერთი გენგეგმა, ისტორიულ-კულტურული საყდენი გეგმა, მათ შორის ბათუმსა აქვს არა ერთი იგივე ისტორიული საზღვრების იდენტიფიცირების რამოდენიმე დოკუმენტი აქვს გაკეთებული, კონცეფცია გაკეთებული აქვს, ისტორიულ-კულტურული საყდენი გეგმა გაკეთებული აქვს. ეს არც ერთი დოკუმენტი არ მივიდა დამტკიცებამდე. დღეს მესმის მეიჯარეების გულისტკივილი, მაგრამ მათი მიდგომა, რა თქმა უნდა, არის აპრიორში ძალიან ნეგატიური. თუ ჩაუღმავდებიან ნახავენ დოკუმენტს, ჩვენ მაქსიმალურად შევეცადეთ, რომ ესა გათვალისწინებულიყო მათი ინტერესი. მეტის გათვალისწინების შემთხვევაში ირღვევა ბაღის საჯარო ფუნქციის ინტერესი და მისი რეკრეაციული ფუნქცია. და ეს არის ამ ბულვარის მთავარი ფუნქცია, არა როგორც სარესტორნო კვებითი კლასტერი, არამედ რეკრეაცია. ხუთ ტერიტორია დაიყო მთელი ბულვარი, ეს არის ამბანის კოშკი, პრომინადი პლაჟი, ძველი ბულვარი, ახალი ბულვარი და ახალ ბულვარსა და ძველ ბულვარს შორის ეს არდაგანის ტბის მიმდებარე ტერიტორია. ხუთივე ტერიტორიაზე ჩვენ სხვადასხვა მიზანი გვქონდა, რომ ესე ვთქვათ, მრავალფეროვანი ყოფილიყო და ყველა ჯგუფისთვის ბულვარი ყოფილიყო საინტერესო. უშუალოდ კულტურული მემკვიდრეობის სტატუსი, რომელსაც აქვს, ეს იყო მეტად წყნარი, დასვენებისთვის განკუთვნილი კულტურულ შემეცნებითი სივრცე და ეს ფუნქცია დაუტოვეთ ჩვენ მას. აქ იქნება, რა თქმა უნდა, რამოდენიმე ღია კაფე, ოღონდ უნდა გავითვალისწინოთ, რომ თითქმის ყველგან, ყველა ზონაში, უმეტეს შემთხვევაში ჩვენ ვიძახით, რომ იქნება კვების ობიექტი, უმეტესი 100% მათგან არის კაფე. ეს არ არის რესტორნები. აქ შეუძლებელი იქნება სარესტორნო ბიზნესის გამართვა. გარდა ამისა, ძველ ბულვარში შემოდის ახალი სივრცე, რომელიც ძალიან ტკივნეულია ბათუმისთვის და ყველა პოლიტიკურ ცვლილებას ეს სივრცე პასუხობს, ხო? სხვადასხვა პერიოდში ბულვარის შესასვლელში იცვლება იმას და ვის როგორი პოლიტიკური მწამსი აქვს. ამიტომ ჩვენ ერთხელ და სამუდამოდ გვინდა დავასრულოთ ეს და აქ გავაკეთოთ ყველაზე დემოკრატიული ალბათ და ყველაზე სახალხო ბათუმის ფოტომუზეუმი. სანაპირო ზოლში ნამდვილად სერიოზული პრობლემა გვაქვს, ძალიან ბევრი დიდი ობიექტია, ბევრი მათგანი კეტავს ხედს ზღვაზე. საქართველოს კანონი ზღვისა და მდინარეების შესახებ ცალსახად ამბობს, რომ სანაპირო ზოლის დაცვის ზონაში დაუშვებელია შენობა ნაგებობების განთავსება გარდა დროებითი ნაგებობებისა. ეს განისაზღვრება როგორც საძირკველის და მყარი კედლების გარეშე შენობები. ამიტომ კანონის მოთხოვნა არის შესასრულებელი და სანაპირო ზოლი გასანთავისუფლებელი და გარდა ამისა პრომენადიდან უნდა იხსნებოდეს ხედი ზღვაზე. ამის საკომპენსაციოდ გარკვეული სასიარულო მანძილის, დაახლოებით 200 მეტრი მანძილის დაშორებით პრომენადის გასწვრივ შემოთავაზებულია მცირე ზომის ღია კაფეები, რომლებიც არის დროებითი ნაგებობა, რომ ანაკრები კონსტრუქცია, რომელიც შეიძლება დაიშალოს და გაიტანოს, არ ეწინააღმდება კანონს, არის პატარა ზომის, არ კეტავს ხედებს ზღვაზე, მაგრამ ამავე დროს პლაჟით ან პრომენადით სარგებლობისა შესაძლებელია დაუშვათ აი რაღაც სენდვიჩის, პიცის, გამაგრილებელი სასმელის შეძენა. რაც შეეხება ზღვაში შესვლას, მოწყობილი იყო ადაპტირებული წყალში შესასვლელი ეტლისათვის, შენარჩუნებული არის ეს, რა თქმა უნდა. პლაჟზე არის კონკრეტული ადგილები დატანილი, სადაც უნდა მოეწყოს შემნახველი პატარა საკნები, ესეთი კარადები, მცირე კარადების სახით. განაწილებული არის
სხვადასხვა ფუნქციები ბულვარის სხვადასხვა ტერიტორიაზე, დაუშვათ ეს ბავშვებისთვის და თინეიჯერებისთვის სკეიტპარკი და როლიკების მოედანია, უფრო ახალ ბულვარშია. არდაგანის ტბასთან არის ეს კვების რესტორანი, სხვადასხვა ქვეყნის არქიტექტურის იმიტირებით შესრულებული კვების ობიექტები, ეს ჩამოყალიბებულია როგორც ასე ვთქვათ კვების ობიექტი. არდაგანის ტბაზე ასევე არის რეკომენდაციები, რომ მისი გამოცოცხლება მოხდეს, ეს შეიძლება იყოს მექანიზებული პატარა გემები, რომლებიც ძალიან პოპულარულია ბავშვებში საზღვარგარეთ. არის რეკომენდაცია ტბაზე ფრინველების გაშვების, ფრინველებზე დაკვირვების წერტილები, ფეხით სასიარულო გადასასვლელი ხიდები, აქვე იქნება ახლოს ატრაქციონების პარკი, ეს უფრო აქტიური ესე თქვა დასვენების ზონაა. ანბანის კოშკის ტერიტორიაზეც გვაქვს საკომპენსაციო სახით დიდი მოედანი, რომელიც ახლა გამოუყენებელია და ფაქტიურად ასე თქვა ტერიტორიული რესურსის დაკარგვა გვაქვს სახეზე. ანბანის კოშკის ძირში მოაზრებული როგორც დიდი საფესტივალოან საკონცერტო ღონისძიებების სივრცე და აქ გვაქვს კიდევ ერთი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი შუქურა, რომლის 50 მეტრის რადიუსში კანონის შესაბამისად არაფრის აშენება არ შეიძლება.